საზოგადოების სისტემები და ქალაქი. ციხის გარდაჭერით 2007 წელს პროფილოში წელს უკვე მეორე ტარგეტიც ამ დაგვიდების ქართლა. ჭამყას ყველაზე მეტი 25 მილიონი სიტარიო კომპანიის წარმოდგენთან ერთად. ესეთი მსგავსის ჩვენ მარტო საზოგადოება კულტურის ჩვენ შეგვიძლია იმორფიც მოს და ეკონომიკის ასე რომელიც ძალიან ხსენებათ, რომ პროექტი Checking Georgia მიმართულია ისეთ ღონისძიებებისკენ, რომელიც ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას და ტურისტული ნაკადის ზრდაზეა მიმართული. შესაბამისად, არ გამოვრიცხავთ, რომ მომავალ წელსაც მსგავსი პროექტი განხორციელდეს Checking Georgia-ს ფარგლებში. წელს კი 5 ოქტომბრიდან 29 ნოემბრის ჩათვლით Checking Georgia-ს ფარგლებში მასპინძლობთ ორ უნიკალურ გამოფენას, ბოტიჩელის სილამაზე, კარავაჯოს სინათლე. აღსანიშნავია, რომ ეს გამოფენა ემთხვევა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმს, რომელიც 28-29 ნოემბერს გამართება თბილისში და ამ ფორუმის ფარგლებში ველოდებით 1000-მდე დელეგატს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. დარწმუნებული ვარ, რომ ეს უნიკალური გამოფენა დიდ ინტერესს გამოიწვევს როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ სტუმრებს შორის. 5 ოქტომბრიდან ეროვნულ გალერეაში უნიკალური გამოფენა უნივერსალური ღირებულებები იხსნება, სადაც წარმოდგენილი იქნება ბოტიჩელის ვენერა ორიგინალი და ასევე კარავაჯოს გამაუგნებელი რეტროსპექტივა ნამუშევრების, რომელიც შესრულებული არის თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით, ძალიან მაღალი ხარისხით, ციფრული რეპროდუქციის მეშვეობით. Many of Caravaggio paintings have never been moved. Those are big paintings in churches, for example. And you cannot have them all together. So the first great asset of this exhibition is to providing the public with the opportunity of admiring the entire production of Caravaggio. The second element is technology.